ესეც ასე ხალხო. საჭმელი მზად არის. შევჭამ და დაგიბრუნდებით რა, ძალიან მალე. ეგ არის ხალხო, გამოვედით გარეთ და უნდა შევხვდეთ ეხა მეგობრებს. ხალხო, სხვათა შორის ამაზე მინდა გამოვიწერე პეტოჩკა რა, DJI Mic Mini და ძალიან მალე ჩამოვა. შესაბამისად ძალიან მაგარ ვლოგებს ელოდეთ. რა ვერ დავიგე. მეგობრებო, ეგრე შევხვდით ამას და მე გვერდით რატომ იქ? ვლოგის მისალმება, ბიჭო. კარგად. ჩემს იმედზე ხარ, ხო, რა თქმა უნდა, ჩემს იმედზე ხარ. და რაღაც კაი ამბავი მაქვს ხალხო. კრაფტერა მე ხა მოვდივარ, მაგრამ ახლა საერთოდ არ აა გიქსუნას, ხო? იგი არ არის. გვეღირსა ხალხო, გვეღირსა. მოდი აქ. რა დაიწყეს ვიდეო უკვე შენ გარეთ. არა, არ დამოწე. არა, რაღაცები ჯერ მე არ ჩემიწერია, ჯერ ეს კადრებს. ხო, მე ყველაფერს. მე აიპოდები. Let's go! მერაბ დვალიშვილი AKA ეს ჩემი ვლოგია, ბიჭო, მე ყველაფერს ლაიქი უეჭველი მეგობრებო, თუ გინდათ რომ ესეთი სასაცილო სახალისო ვლოგები ნახოთ. ეს ამზადებს ჯერ კიდევ. მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის არხი ჯიფრეის და დღეს ჩვენ გადავიღებთ ვლოგს. არა მაინკრაფტში. არა მაინკრაფტში. სამი ჯუჯა მეგობარიდან. ხალხო, შემოვედით, კაროჩე. როგორც იქნა, შემოვედით. ძმებო, ეგ ჩვენი ლოქერები. ეგ არის ხალხო, შემოვედით და რავი რა, აზორებს ხო და ხალხო, სანამ რო შემოვედით, ვეღარ გადავიღე, იმიტომ რომ დაგვადებინეს ისინი გამოგვიარეს რომ რაღაც უსაფრთხოების რაღაცეები გაერათ. ბიჭო, ვერ ვაკეთებ. ხალხო, ჩვენ ძალიან ისა კაცური საზოგადოება ვართ. ამას რო უჭიმავ, ესე შეგიძლია რა, გავაკეთე ეხლა ნახე. ოკეი? აბა მე ვიზამ. ეგ არის ხალხო. ეს არის ზაფხულში რა. ამას შეხედეთ. კადი, ტიგრო, კადი. ტელეფონით როგორ ჩავიდე ეს? რა არ ტეხავ. არ ტეხდება. გადი ბიჭო. კაცი შვილია რა, ვაფშე არავინ არ არის. იმედია მოგეწონათ ხალხო ეს და დალაიქეთ უეჭველია და გამოიწერეთ არხი. ო! აუ. ბიჭო, შტატივი რომ ამოვიღო? არ ჯობია, შენ ხელში ვერ დაւ როგორ დავსწორო ძმა? არ მინდა რომ ტელეფონი ჩამივარდეს, ხვდები? დავაი ტიგრო, დავაი. მიდი, მე ვერ მიდი. დავაი. უდე და აი ნახე რა სურა, ბრო, გამახედი. ბიჭო, თვალები დაკეცება, ხო რომ შეგვიძლია. გატესტე, მიდი. გატესტე. ანუ ნახე, რო გავახილო. აი ხევზე რო დავეხმე, იქ ვახელო, ჩვეულებრივ რა. თვალები არ მეწმებოდა ეს ის, მაგრამ ქლორიანებში არ ვიცი. ტიგრო, რეები თუ რაები? ჰა? ტიგრო, რეები თუ რაები? დაი კიდე მოგეშვება. ეხა ესენი იმას ბაზრობენ, მე რაებია თუ რეების ორი. დაი კიდე მოგეშვება ტანჯო. მეც. დავაი, გინდა ამიანა გავცრო ძმა, ოპა. ბიჭო, ამას ეს ვერ ჩავყოფ ამას ძმა, რაღაცა მეუვა ძმა. და მოეწყე. გიქსუნას არ გვაინტერესებს ამ დროს, ხო? გიქსუნა არ გვაინტერესებს. რა მაგრა რა? ეს დაგვეხშობა ძმა. ან ტელეფონი მოუპდება, ან მაგარი დაგვეხშობა. და რა თქმა უნდა, კალოპა მართალი აღმოჩნდა, იმიტომ რომ როგორც კი სახლში მოვედი, ნესტის შესვლა პორტში. თუმცა ნუ ნერვიულობ, უკვე მოვაყვარე ეს პრობლემა. ძმებო, მაგრა გავერთეთ. აა ესენი გავიგდე, არ გამიგდია, მაგრამ იმას კი რა ტბაში გავარტყე. აუ, აბა შეხედეთ ხალხო, რამდენი ბავშვია. აუ, არ გადმოიცხას რა. აი, აუ. აი პირველი მე სასიამო. ეირან. დავაი. აი ერთად, ერთად, ერთად. დავაი კი, მიდი! რა დებილია ბიჭო. აი, ხალხო, ტრიალეთ 1 2 3. ხალხო, ჩამოვსვიადით ყველაფერი. ბოლოში ჩავიდი. აა კადრების გამომიგზავნის ეს ბატონი. ეხა მივიდივარ.. აბა როგორ იყო? ადრენერგული ეს ადრენალინი. აუცნაური არაფერი რო არ ამ ეს გაასწორა, მაგრამ არ უნდა და ვა, წინასწარ მახსოვდა. დღე ჩაგიქრათ პირში, სული ჩა აი ვინც ვერ დაამუღამეთ ისე რომ რამე face reveal-ი გამომივიდა ცრაფთერაო. გამოიწერეთ ცოდოა. ოპა, ეგ არის. ოპა, მიდივარ წითელზე. ყველაზე ჩარდი ხარ. დავაი! აქაურობის დედა მოვტყ. ძმაო ძალიან ცუდად ვართ ერთი ხუთი კაცი რაღაცა არაყი დავლიე და სულ ყველას დედა გვაქვს. მოკლედ ხალხო, გამოვიარეთ. ყველას ასე რომ ყველამ რავი ძალიან გავასწორა რა. ხო, ეხა ჩამოვედით. აუზი ბაში რა. გარეთ არის აგერ უკან ჩემს უკან აუზიც რა. აუზში ვარ. მარკო პოლო. კელა Simon says. აი რატო გადაწყვიტე მე თვითონ სამოქშო გამოგეჩინა ისა face. ბიჭო, რა ვიცი, დავიკიდე მოკლედ რა, YouTube-ზე მე კაი ქანი აღარ დავუბრუნდებოდა. თუ დავუბრუნდები, მერე ვაფშე მეკიდები. არა, არა, კაროჩე რაღაც კომპლექსები ქონდა რა. რა კომპლექსები? რამე გეგმები არ გაქვს YouTube-ზე? აი ეხა ერთ გეგმას გეგმას ეხა არ გავიკეთე ეხა ტექნიკა მაქვს უფრო უკეთესი და რაღაცა. ხო, დავიწყებ ვიპარებ ვლოგებს და ვლოგებს შემოვთამაშებ მოკლედ და ასევე დავიწყებ გეიმინგ რაღაცას, გეიმინგ კონტენტსაც რომ მოვხოდავ. მე ხა აბიტურიენტობა არის ცოტა დროის პონტში ვარ შეზღუდული და რაღაც და ნუ ყველა ვეცდები რომ გავდო ვიდეოები რა. რამდენად გულწრფელი ხარ რა? და უფრო ხარისხიანი რა თქმა უნდა წამოხო და გულწრფელობა ეხა მე ჩარჩოებში არ გექცევი რა, ეგ ასე. ისე ჩემი მომავალი მე არ ვარ წარმომადგენელი, აი რო იძახ 10 წლის მერეო, 5 წლის მერეო. მე არ ვიცი. რაც იქნება, იქნება რა. მთავარია ასევე გეგმა გვექონდეს. თუ არაფერი არ გამოვა სამედიცინოზე, წავალ პროგრამირებაზე. მთავარია გეგმა be is here. მე ნახე, რას აპირებ YouTube-ზე რა. ბიჭო, ჯერჯერობით ვცდილობ რომ ასეთი ვლოგები გადავიღოთ ხოლმე და მთავარ რაღაც კიდე რაც შეეხება Minecraft-ს მოვწყდი ასე თუ ისე, მხოლოდ Minecraft-ს აღარ გადავიღებ. ბოლო პოსტი გავაკეთე მთავარ რაღაცზე, რომ ლეგენდა თამაშები ხო არ დავაბრუნავ ხო და მაგას ვაპირებ. აუცილებლად. და რაც შეეხება ეხლა ამის შემდეგ ვლოგი, ან ამ ვლოგშივე, გამოჩნდება ნიკა TMD სივრცე. ვაპირებ რომ ნიკა TMD შევხვდე რა. და მე მგონი ცუდი არ იქნება. ეგ არის და ეგ. უეჭველი დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩვენი არხი მე და კალობას ქრავთერა გვკიდე. უეჭველი, უეჭველი. მოკლედ, ეს იყო და ეს, იმენა გაგისწორდათ ყველას. ჩვენ მაგარი გასწორებულში ვარ, ხალხო, მაგარი იყო ყველაფერი. უნდა გამოცადო, ისე ვერ გაიგებ რა. რა სიტყვი რა? საუკეთესო დღე ძმაო. საუკუნეა კაცი არ მინახია. აბა, თან ერთმანეთს არ უგინახია დიდი ხანია და მოკლედ გაგვისწორდა ყველაფერი და იმედია თქვენც მოგეწონება თავისუფლად დაალაიქეთ. მე ვარ ესენი რავი სად ტრაკში მიდიან. <coughs> აუცილებლად დაალაიქეთ, გამოიწერეთ და ამათი არხიც გამოიწერეთ და შეხვდებით მომავალ ვიდეოში. Peace. მაგრად.